როდის მოგვარდება ქვეყანაში 24 საათიანი წყალმომარაგების პრობლემა, რა გეკმაქვს სახელმწიფო საკუთრებაში არსებულ წყალმომარაგების კომპანიას, მაშინ როდესაც წყლით მომარაგება ქვეყნის არაერთ რეგიონში დღესაც მნიშვნელოვანი გამოწვევაა. რა წერია 10 წლიან სტრატეგიაში, როდის უნდა ველოდოთ ამ მიმართულებით არსებული გამოწვევების აღმოფხვრას, მიმდინარე პროექტებსა და კომპანიის გეგმებზე კითხვებზე პასუხები კომპანიის მენეჯმენტისგან ანუკა ჯოხაძე მოისმინა, რომელიც ახლა პირდაპირ ეთერში გვერდება და ჩვენს გაგაცნობს ანუკა გისმით. ნინო, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანია, რომლის 100%-იანი ძალისფლობელი სახელმწიფოა, წელს 186 მილიონი დოლარის ჯამური ბიუჯეტით გეგმავს პროექტების განხორციელებას, საიდანაც დაახლოებით 86 მილიონი დოლარი დონორების სახსრებია, დანარჩენი კი ბიუჯეტიდან მიღებული თანხაა. კომპანიის დირექტორის მოადგილე ამბობს, რომ ამ დროისთვის წყალმომარაგების მიმართულებით სამუშაოები ჯამში საქართველოს მასშტაბით 100-ზე მეტ ლოკაციაზე მიმდინარეობს. მისი თქმით, წლის ბოლოს დაგეგმილია იმერეთის კონკრეტულ მუნიციპალიტეტებში სამუშაოების დაწყება, რომლის დასრულების შემდეგაც წყალმომარაგების პრობლემა იმერეთის რეგიონში სრულად აღმოფხვრილი იქნება. შეგვიძლია გამოყოთ ყვარლის პროექტი, სადაც წყალმომარაგების და წყალარინების სისტემების გაუმჯობესება ხდება. შეგვიძლია გამოყოთ ხაშურის პროექტი, სადაც იგივე ტიპის ღონისძიებები არის დასახული. ასევე დაგეგმილი არის და უახლოეს პერიოდში ვფიქრობთ, რომ წლის ბოლოს უკვე სამუშაოების დაწყებას შეძლებთ სამტრედიაში, ვანში, ბაღდადში, ესეც ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ქალაქები არის. მოგეხსენებათ, იმერეთის რეგიონი ამით პრაქტიკულად მთლიანად იქნება მოცული, ვინაიდან როგორც მოგეხსენებათ, ქუთაისში უკვე გვაქვს 24 საათი წყალმომარაგება და შესაბამისად ამ ყველაფერთან ერთად კომპანია ძირითად ნაწილში წყალარინების სისტემების გაუმჯობესებაზეც მუშაობს, რაც გულისხმობს უშუალოდ ქსელების გაუმჯობესებას და ასევე წყალარინების გამწმენდი ნაგებობების მშენებლობას. მიმდინარე პროცესებში ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად სახელმწიფო კომპანიაში კონტრაქტორი კომპანიების მხრიდან დადგენილი ვადების დაცვას ასახელებენ. მათი თქმით, პროექტების მასშტაბი გაიზარდა, რომელსაც ვერ უმკლავდებიან ბაზარზე არსებული კომპანიების წარმომადგენლები, რაც კონკრეტულ შემთხვევებში მიმწოდებელ კომპანიებთან ხელშეკრულების გაწყვეტასაც იწვევს, რაც პროექტს აჭიანურებს. დღემდე თუ დაიხარჯა პირობითად მილიარდი ლარი, უკვე მილიარდი ლარი იხარჯება უახლოესი 2 წლის განმავლობაში. ანუ ეს იმას ნიშნავს, რომ მასშტაბები საგრძნობლად გაიზარდა და ეტაპობრივად კომპანიებიც იზრდებიან. ჯერ ვერ არის იმ ბაზრის შესაბამისად კომპანიები მზად, რომ ერთიანად შეძლონ და ამხელა სამუშაო აწიონ. თუმცა მეტნაკლებად, როგორც სხვა სააგენტოებში, არის კარგი შედეგების, დამაკმაყოფილების შედეგებით სამწუხაროდ გვიწევს უკიდურესი ზომების მიმართვას და ხელშეკრულების შეწყვეტას. ეს არის ერთ-ერთი გამოწვევა შემდგომში, ახალი ტენდერის ჩატარება, ახალი კონტრაქტორის შერჩევა, გარკვეული პროცედურები. ეს არის უბრალოდ გამოწვევა დროის მხრივ. რაც შეეხება სახელმწიფო კომპანიის გეგმას და სტრატეგიას, რომელიც ქვეყნის მასშტაბით 24 საათიანი უწყვეტი წყალმომარაგების სისტემის მოწყობას გულისხმობს, გაერთიანებული წყალმომარაგების კომპანიის დირექტორის მოადგილე გუგა კაკაბაძე ამბობს, რომ 24 საათიანი წყალმომარაგების პრობლემა საქართველოს მასშტაბით ქალაქებში 2005 წლის ბოლოს, სოფლებში კი 2030 წლის ბოლომდე მოგვარდება. გვაქვს კიდე საკურორტო ზონები, ბაკურიანს გამოყოფ, რომელიც ასევე მიმდინარე პროექტი არის და სრულად იქნება თანამედროვე წყალმომარაგების სისტემებით და ასევე წყალარინების სისტემებით აღჭურვილი უახლოესი 2 წლის განმავლობაში. რაც შეეხება ზოგად წყლში, რომ შევხედოთ 2025 წლის ბოლოსთვის ყველა ქალაქში იქნება 24 საათიანი წყალმომარაგება, ხოლო 2030 წლის ბოლოსთვის უკვე აი ეს სოფლები და მსგავსი ტიპის დასახლებები იქნება უზრუნველყოფილი 24 საათიანი ცენტრალიზირებული წყალმომარაგება. რაც გულისხმობს იმას, რომ საერთაშორისო სტანდარტების შესაბამისი ხარისხის წყალი იქნება, სისტემები იქნება თანამედროვე მოწყობილი, შესაბამისად ის გამოწვევები, რაც აღნიშნულ კომპანიას, ჩვენ კომპანიას გააჩნია დღეის მდგომარეობით, სრულად იქნება აღმოფხვრილი და უკვე დავდგებით იმ ოპერირების რელსებზე, ასე ვთქვათ, რომელიც მხოლოდ ოპერირების ნაწილს გულისხმობს და არ იქნება ის დიდი საინვესტიციო ბიუჯეტის მობილიზება საჭირო, როგორც დღეს გვაქვს და უახლოესი 6-7 წლის განმავლობაში გვაქვს დაგეგმილი. საქართველოს წყალმომარაგების კომპანია 100%-ით სახელმწიფო საწარმოა, სადაც 3000-მდე თანამშრომელია დასაქმებული. კომპანია 350,000-ზე მეტ საყოფაცხოვრებო და 27,000-ზე მეტ არასაყოფაცხოვრებო აბონენტს ემსახურება საქართველოს ისეთ მუნიციპალიტეტებში, სადაც კერძო ლიცენზიანი კომპანია არ ოპერირებს. ჩვენ დღის განმავლობაში შევეცდებით მოვისმინოთ შეფასებები უშუალოდ იმ კომპანიისგან, რომელიც მოსახლეობის წყლით მომარაგებაზე პასუხისმგებელი. ქვეყნის დიდ ქალაქებში საუბარია კომპანია Georgian Water and Power-ზე, რომლის მისამართითაც ხშირად კრიტიკა კაგვესმის ხოლმე. მადლობა ანუკა, რა გამოწვევებია საქართველოში წყალმომარაგების კუთხით და რა პროექტებზე მიდის მუშაობა? ანუკა ჯოხაძემ გაგოცნო განახლებული ინფორმაცია.